აი მე ძალიან გთხოვთ, თქვენ თუ გაქვთ 1% ობიექტურობისა. 1%. და აქვე მომეც საჯაროდ პირობა, რომ აი ამ რეზოლუციის ჩანაწერს მეხუთე პუნქტს გავუშვებ თქვენს ტელევიზიაში. დღეს კიდევ ერთხელ უნდა შეახსნოთ საზოგადოებას, როგორ მოღალატეობრივ რეზოლუციაზე მოაწერეს ხელი სააკაშვილის ხელისუფლებამ. საქართველოს ისტორიაში დადგა 8 აგვისტო. ამ მოვლენების შემდეგ საპარლამენტო გუნდმა უკვე თქვენი თავმჯდომარეობით პარლამენტის ხელი მოაწერა ევროსაბჭოს რეზოლუციას. 16:33, ესე არის დათარიღებული. რა თქმა უნდა, ეს არის ცუდი პუნქტი. კომპრომისი იქ იყო, რომ კი ბატონო, თუ წერთ, რომ რუსეთი ოკუპანტია და რუსეთი დამნაშავეა, რაღაცაში უნდა ვახსენოთ ქართული მხარის პასუხისმგებლობა. თუ წერთ, რომ რუსეთი ოკუპანტია და რუსეთი დამნაშავეა, რაღაცაში უნდა ვახსენოთ ქართული მხარის პასუხისმგებლობა. თუ წერთ, რომ რუსეთი ოკუპანტია და რუსეთი დამნაშავეა, რაღაცაში უნდა ვახსენოთ ქართული მხარის პასუხისმგებლობა.